ადამიანებს ხაპრების მართლა ჯერათ. მზად ხართ? რა თქმა უნდა. გისმენთ. დარწმუნებული ვარ, ჟურნალში ნანახი პერსონაჟები უფრო რეალურები არიან. ვიდრე ჩვენს გვერდით მყოფი ხალხი. ვეკითხებოდი ჯეკ მისმინ. ჯეკ ჩემი ხმა გესმის? ჯეკ, ძალიან მიყვარხარ. იცოდნენ, რომ ეს ნამდვილი ადამიანების ნამდვილი ამბავია. პირველი ლედი აღარ ვარ. როგორ გინდათ, რომ ხალხს დაამახსოვდეს? უფრო მეტი ცხენია საჯერო, მეტი ჯარისკაცი. ამას რატომ აკეთებთ, მისის კენედი? უფრო მეტი ცრემლი, მეტი კამერა. სამარცხვინო არასაც ვაკეთებთ. მზად ვარ საერთოდ გავქრე. 3, 2. თუ საჭირო გახდება. 1. რაღაც მომენტში ვეღარც კი ხვდებოდი. რა იყო სპექტაკლი და რა სინამდვილე. როგორც ხვდები, ამის დაბეჭდის უფლებას არ მომცემთ. არა. ეს ყველაფერი არც მეთქვამს.